გვერდი 53. პირველი ამოცანა. 40 ომი წინაღობის ნატურასთან მიმდევრობითაა შეერთებული 30 ომი წინაღობის რეზისტორი. იპოვეთ ამ უბნის სრული წინაღობა. აი ნახეთ დავხატოთ პირდაპირ, ესე იგი ეს არის ნატურა, რომლის წინაღობა არის 40 ომი და რაღაცა წინაღობა არის ამასთან მიერთებული რეზისტორი, რომლის წინაღობა არის 30 ომი. რადგან მიმდევრობით არიან შეერთებული, მაშინ ესე იგი სრული წინაღობა არის მიმდევრობითი მიერთების შემთხვევაში წინაღობათა ჯამი. ასე რომ R იქნება R1 პლუს R2. მეორე ამოცანა. 50 ომი წინაღობის რეზისტორთან მიმდევრობით შეერთებულია რეოსტატი, რომელსაც აწერია 250 ომი 2 ამპერი. რა ფარგლებშია შესაძლებელი მთელი უბნის წინაღობის ცვლილება? ესე იგი ნახეთ აქ როგორ არის, ესე იგი არის გვაქვს ჩვენ რაღაცა რეზისტორი არის, რომლის წინაღობა არის 50 ომი და რეოსტატი არის, რეოსტატს ცვალებადი წინაღობა აქვს, როგორც ვიცით. რაღაცა ესეთი სისტემა არის. იმის მიხედვით, თქვა, სად მოხდება აი ამ ცოცავის გადაყენება, ესე იგი თუ მარცხნივ იქნება გადაყენებული, მაშინ ეს მთელი ხვიებში გაივლის დენი. და მთელი წინაღობა არის 250 ომი. და თუ აი აქეთ გადმოვიტანთ მარჯვენა კიდურა წერტილში, მაშინ რეოსტატში პრაქტიკულად არ გაივლის დენი, ამიტომ სრული წინაღობა იცვლება დიაპაზონში 50 ომიდან 300 ომამდე. მესამე ამოცანა. 5 ომი წინაღობის 10 რეზისტორი შეერთებულია მიმდევრობით. იპოვეთ თითოეულ რეზისტორში გამავალი დენის ზალა, თუ ძაბვა მთელ უბნის ბოლოებს შორის 80 ვოლტია. ესე იგი R0 არის 5 ომი, სულ არის 10 ნატურა, 10 ცალი ნატურა არის და მიმდევრობით არიან მიერთებული. 1, 2, ასე შემდეგ, ეს არის მე-10 ნატურა. აი ბოლოებზე მოდებულია ძაბვა, რომელიც არის 80 ვოლტი. ესე იგი U არის 80 ვოლტი. უნდა ვიპოვოთ თითოეულ რეზისტორში გამავალი დენის ზალა. ყველა რეზისტორში ერთნაირი დენი გავა. დავთვალოთ სრული წინაღობა, R სრული იქნება 10 ჯერ R0, რადგან მიმდევრობით არიან შეერთებული და მთელი დენი, რომელიც ამ სისტემაში გაივლის, ეგ იქნება U შეფარდებული R სრულზე. აი იგივე ეს დენი გაივლის თითოეულ ნატურაში. მეოთხე ამოცანა. მუდმივი ძაბვის წყაროსთან მიერთებული 75 ომი წინაღობის ნატურაში 2 ამპერი დენი გადის. რა წინაღობის რეზისტორი უნდა შევაერთოთ ნატურასთან მიმდევრობით, რომ დენის ზალა მასში 3-ჯერ შემცირდეს? ხო, ახლა ნახეთ როგორი ის არის. აი თქვათ აქ არის რაღაცა წინაღობა, რომელიც არის 75 ომი და ვიცით რომ გადის I არის ესე იგი 2 ამპერი დენი და ეს არის ესე იგი მუდმივი ძაბვის წყაროსთან შეერთებული. ესე იგი ეს U უცვლელი არის. ახლა გვეკითხებიან ჩვენ აი აქ დამატებით რა წინაღობა უნდა ჩავრთოთ? ფაქტურად ეს ამას გააკეთებს რეოსტატი, ეს არის რეოსტატი. რომ დენის ზალა სამჯერ შემცირდეს. ესე იგი I პირველი არის ის მესამედი,
უპირველი უდრის უმეორეს, ესე იგი ძაბვები ყოველთვის ერთნაირი არის, აი ამათ შორის ძაბვები ერთნაირი არის და აქ უნდა ვიპოვოთ ჩვენ რა დამატებითი წინაღობა უნდა ჩავთვლოთ. მოდი ჯერ ვიპოვოთ აქ ესე იგი აი თქვათ ეს ძაბვა თავიდან რაც იყო მოდებული, ამ უსთვის შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს არის I პირველი გამრავლებული R0-ზე. ესე იგი ეს R0-ანი არის აი ამის წინაღობა. აი აქ 75 ომი. ხო, ეხლა აქ რო ჩავთვალოთ ჩვენ რაღაცა დამატებით წინაღობას, მაშინ შეგვიძლია დავწეროთ ფორმულა, ომის კანონი იქნება ეგეთი. არის U არის I მეორე R0-ს პლუს RX-ი. ხო, ნუ ეს I2 არის I1-ის მესამედი, ეგ ვიცით, ესე იგი I2 არის I1-ის მესამედი, ეს გადავაკეთოთ აღნიშნები. ერთნაირად რო გქონდეს აღნიშნული. და ეს ძაბვები ერთნაირი არის, ამიტომ დავიწერება I2 R0-ს პლუს RX-ი არის I პირველი გამრავლებული R0-ზე. I2 არის I პირველის მესამედი, ესე იგი I პირველის მესამედი R0 პლუს RX-ი იქნება I პირველი R0-ზე. ეს I პირველები გაიკვეცება, გვექნება R0 პლუს RX-ი არის 3-ჯერ R0, აქედან RX-ი იქნება 2-ჯერ R0. აი ესეთი დამატებითი წინაღობა უნდა ჩავთვლოთ. მეხუთე ამოცანა. მიმდევრობით შეერთებული 4 ერთნაირი ნათურა მიერთებულია მუდმივი ძაბვის წყაროსთან. როგორ შეიცვლება ძაბვა თითოეულ ნათურაზე, თუ მათ რაოდენობას 6-მდე გავზრდით. ხო, ესე იგი, ჩვენ გქონდა მოსდომე 4 ნათურა მიმდევრობით მიერთებული და რაღაცა ძაბვაში იყო ჩართული. ეხლა თითოეულ ნათურაზე უპირველი იქნება გაყოფილი 4-ზე. ეს თავიდან ესეთი ძაბვა არის თითოეული ნათურის მომჭერებზე. აი ეხლა თუ ჩვენ 6 ცალს ჩავთავთ 2 3 4 5 6, ხო? ესე იგი მუდმივი ძაბვის წყარო არის. აი ეს იგივე არის. თითოეულ ნათურაზე მეორე იქნება გაყოფილი 6-ზე. ნუ ეხლა როგორ შეიცვლება, ესე იგი U2 გაყოფილი U1-ზე იქნება U6-დი გაყოფილი U4-ზე, ეს U-ებიც გაიკვეცება 4/6, ანუ 2/3. ესე იგი U2 იქნება 2/3 U1-ის. აი ესე შეიცვლება თითოეულ ნათურაზე ძაბვა. მეექვსე ამოცანა. მიმდევრობით შეერთებულია 20 ომი, 30 ომი და 40 ომი წინაღობის 3 რეზისტორი 54 ვოლტი ძაბვის წყაროსთან მიერთებული. უნდა ვიპოვოთ ძაბვა თითოეულ რეზისტორის ბოლოებზე. მოცემული გვაქვს R1 არის 20 ომი, R2 არის 30 ომი და R3 არის 40 ომი. მიმდევრობით არის მიერთებული ეს წინაღობები. R1, R2, R3. დავარქვათ, ესე იგი R1, R2, R3. ძაბვა ამათ ბოლოებზე მოდებული არის არის 54 ვოლტი. ჩვენ გვაინტერესებს ძაბვა თითოეულ ნათურაზე. მოდი ჯერ ვიპოვოთ სისტემაში გამოვალი დენი, აი დენი რომელიც აქედან შევა. ეს დენი ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ესეთნაირად, ჩვენ თუ მთელ ძაბვას გავყოფთ სრულ წინაღობაზე. ესე იგი R სრული იქნება R1 პლუს R2 პლუს R3, ანუ ეს არის 20 პლუს 30
პლუს 40, გამოვიდა 90 ომი. ხო, ამის მერე ესე იგი დენს პოულობთ ესეთნაირად 54 გაყოფილი 90-ზე, ეს არის 0.6 ამპერი. და თითოეულზე ძაბვას ვიპოვით ესეთნაირად, ეს I გამრავლებული R1-ზე, U2 იქნება I გამრავლებული R2-ზე და U3 იქნება I გამრავლებული R3-ზე. აი ამ ის შევიტანთ და R-ებს და აქედან დავთვლით. მეშვიდე ამოცანა. ნომინალური მონაცემები, რომელზეც გათვლილია ნატურა, 123 ვოლტი და 3 ამპერია. რა დამატებით წინაღობა უნდა მივერთოთ მას მიმდევრობით, რომ 369 ვოლტზე მუდმივი ძაბვის წყაროსთან მიერთების შემდეგ ნატურამ ნორმალურ რეჟიმში იმუშაოს. ესე იგი, ნატურას აწერია, ესე იგი, U ნატურის არის 123 ვოლტი და დენი ნატურაში გამოვალი უნდა იყოს 3 ამპერი. ეხლა ჩვენ გვაქვს დენის წყარო, რომელიც იძლევა ძაბვას U სრული არის 369 და ჩვენი ამოცანა არის, რომ ესე იგი ვიპოვოთ ისეთი დამატებითი წინაღობა, RX-ი, რომელსაც მიმდევრობით მივუერთებთ ამ ნატურას და ეს ნატურა ნორმალურად იმუშავებს. ეს არის ეს ჩვენი ნატურა. ესე იგი აქ ამან ნორმალურად რო იმუშაოს, აქ უნდა იყოს, ესე იგი U ნატურის ძაბვა ესეთი უნდა იყოს და უნდა გადიოდეს შიგ დენი I ნატურაში, ესე იგი თქვა 3 ამპერი და 123 ვოლტი უნდა იყოს. აქ არის დამატებითი წინაღობა ჩართული. ეხლა ეს მთელი ძაბვა აქედან აქამდე, ეს U სრული. ესე იგი ეგ არის დენი ძაბვის წყაროს ძაბვა. ეხლა აქ წინაღობა ისე უნდა შეირჩეს, რომ ამ ძაბვის გარკვეული ნაწილი, აი ზუსტად რომ 123 ვოლტი აქ მოდიოდეს, ამიტომ დანარჩენი ძაბვა აქ უნდა მოვიდეს. ასე რომ წინაღობაზე მოდი ამას RX-ი ავუნიშნოთ. RX წინაღობაზე ძაბვა უნდა მოვიდეს U სრულს მინუს U ნატურასი. ანუ 369 მინუს 123. ეს არის 6 4 246 ვოლტი უნდა მოდიოდეს და დენმა იგივე 3 ამპერმა უნდა გაიაროს. ამიტომ RX-ი იქნება UX-ი შეფარდებული I ნატურაში გამოვალ დენზე, ანუ ეს იქნება 246 გაყოფილი 3 ამპერზე. ეს იგი 82 ომი გამოვიდა. მერვე ამოცანა. მოცემული გვაქვს 220 ვოლტი ძაბვაზე გათვალისწინებული 88 ომი წინაღობის ელექტროქურა. 330 ვოლტი მუდმივი ძაბვის წყარო და რეოსტატი წარწერით 90 ომი 3 ამპერი. როგორ ავაწყოთ წრედი, რომ ელექტრონატურამ ნორმალურ რეჟიმში იმუშაოს. ჩავწეროთ რა გვაქვს მოცემული. ხო, ელექტროქურისთვის, მოდი დავწეროთ, რომ U ქურისათვის უნდა იყოს 220 ვოლტი და R ქურისათვის უნდა არის, ესე იგი 88 ომი. გვაქვს, ესე იგი, მუდმივი ძაბვის წყარო. U სრული არის 330 ვოლტი. და გვაქვს ასევე რეოსტატი, რომელზედაც არის გარკვეული წარწერები, ესე იგი წარწერები რეოსტატი, მოდი ესე დავწერეთ, რეოსტატი ესეთი წარწერებით არის 90 ომი 3 ამპერი. ახლა ეს რას ნიშნავს, ეს 90 ომი? ეს ნიშნავს იმას, რომ 90 ომზე მეტ წინაღობას ამ რეოსტატით ვერ მივიღებთ. 3 ამპერი ნიშნავს იმას, რომ 3 ამპერზე მეტი
დენის გატარება ამ იმაში არ შეიძლება. Ეს კი თქვათ, ეს არის ელექტროქურა, მოდით აღვნიშნოთ ესეთნაირად. ეს არის ელექტროქურა, რომლის წინაღობა არის R ქურის. და ამაზე ძაბვა უნდა იყოს 220 ვოლტი, ესე იგი U ქურის. ესე იგი აი აქედან აქამდე ძაბვა უნდა იყოს 220 ვოლტი. ახლა ამას ცხადია მიმდევრობით უნდა მივივერთოთ რაღაცა წინაღობა ეს RX-ი, რომ შესაძლებელი იყოს 360 ვოლტი ძაბვის ქსელში ჩართვა. ეხლა აი აქ რა ძაბვა იქნება? აი ამ დამატებით წინაღობაზე, რომელსაც რეოსტატის მეშვეობით მივიღებთ ჩვენ. ამ UX-ი ტოლი იქნება U-ს გამოკლებული U ქურის. ესე იგი 330 ვოლტს გამოკლებული 220 ვოლტი, ეს გამოვა 110 ვოლტი. ეს კი ამაზე 110 ვოლტი იქნება. ეხლა რა დენი გაივლის ამაში? იგივე დენი, რაც გადის, ესე იგი ქურაში. აი მოდით ვნახოთ ქურაში გასული დენი რამდენი არის. ეს არის U ქურის შეფარდებული R ქურაზე. ეს არის 220 ვოლტი შეფარდებული 88-ზე. ნუ ეს პირველ რიგში 2-ზე იკვეცება 110 54-ზე, ხო? ნუ ეს არის 2 მთელი, ნუ რამდენია ახლა ეს 110 minus 88 2 320 გაყოფილი 88-ზე. ნუ 2.3 და რაღაცა არის, ახლა ზუსტი რიცხვი იმდენად არ მაინტერესებს. თავარია, რომ ეს უნდა იყოს 3 ამპერზე ნაკლები და მართლაც გამოდის 3 ამპერზე ნაკლები. ამიტომ ესე იგი AM-ის წინაღობა RX-ი, რომელიც უნდა მივივერთოთ, ესე იგი ეს იქნება ეს UX-ი შეფარდებული I ქურაზე. რატო? იმიტომ რომ ქურაში და აი ამ დამატებით წინაღობაში ერთნაირი დენი გადის. ამიტომ ესე იგი ეს იქნება მასშტაბე 110 შეფარდებული ქურაში გამავალი დენი და ქურაში გამავალი დენი, ამით ეს ნუ გავყოფთ, ეს იქნება 110 54-ზე ქონდა, ხო? 110 ეს 44 ზევითავა, ესენი გაიკვეცება და გვექნება 44 ომი. ეხლა დავსვათ კითხვა, შეიძლება 44 ომი მივიღოთ რეოსტატის მეშვეობით. რა თქმა უნდა შეიძლება, იმიტომ რომ 0-დან 90-მდე ნებისმიერ წინაღობას მივიღებთ ამ რეოსტატის. მეორე წარწერა რო უწერია 3 ამპერი, 3 ამპერზე მეტი დენი ხო არ გადის? არ გადის, გადის, ესე იგი რაღაც 2.3 თუ რამდენიც არის, ესე იგი 2.5 გამოდის, რაც არის, ხო? ახლა ამ რიცხვს ნუ დამოთვლებინებთ. ასე რომ აი დამატებით წინაღობა ეგეთი იქნება. მეცხრე ამოცანა. როგორ შეიძლება ვოლტმეტრისა და ამპერმეტრის ჩვენება 95 სურათზე თუ რეოსტატის ცოციას მარჯვნივ გადავწევთ. აი შევხედოთ ახლა აქ რა სიტუაცია გვაქვს. შევხედოთ სურათს, ესე იგი გვაქვს ნატურა, ამ ნატურასთან მიმდევრობით არის ამპერმეტრი მიერთებული, ეს მიერთებულია მუდმივი ძაბვის წყაროსთან, ხო, აქ არის კიდე რეოსტატი და აი ესეთი სიტუაცია გვაქვს და აქ არის ჩართული ვოლტმეტრი. ხო, ეს კი ნუ რაღაცა მდგომარეობაში არის, ესე იგი ეს ცოცია. ეს ნიშნავს, რომ რეოსტატს რაღაცა გარკვეული წინაღობა აქვს, რომელიც აი ამის სიგრძის პროპორციული იქნება, იმიტომ რომ დენი რო წამოვა ესე, აი ესე გაივლის და მოვა აქ, ხო? ეხლა თუ აქეთ გადმოვიტანთ ცოციას, მაშინ უფრო დიდ მანძილზე გაივლის. ესე იგი, ცოციასი მარჯვნივ გადატანა გამოიწვევს იმას, რომ წინაღობა, რეოსტატის წინაღობა გაიზრდება.
რეოსტატის წინაღობა თუ გაიზარდა, დენის ძალა ამ სისტემაში შემცირდება. რადგან დენის ძალა სისტემაში შემცირდება, ასე იგი, აი ამ ნატურაზე მოსული ძაბოაც შემცირდება. სრული ძაბოა, რადგან ერთი და იგივე არის, ეს ნიშნავს, რომ რეოსტატზე ძაბოა გაიზრდება. გასაგებია რა, რას ვუმბობ, რომ რეოსტატის სოციის გადაადგილებით ერი რეოსტატის იზრდება. ამიტომ აქედან გამომდინარე მთელი სისტემის წინაღობა R სრული იზრდება. რადგან R სრული იზრდება და დენი არის U სრული R სრულზე, ეს მცირდება. რადგან ეს მცირდება დენი, ნატურის ძაბვა U ნატურისა, რომელიც არის I გამრავლებული R ნატურაზე, ეს მცირდება. რადგან ეს ძაბვა შემცირდა და რადგან მთელი ძაბვა U არის U ნატურისა პლუს U რეოსტატზე, ეს შემცირდა, ამიტომ ეს უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ U მუდმივი არის. გავიგეთ. მეათე ამოცანა. ამპერმეტრის და ვოლტმეტრის ჩვენება შესაბამისად 1,2 ამპერია და 48 ვოლტია. რა გახდება მათი ჩვენება თუ გადამრთველს B მდგომარეობაში გადავიყვანთ? აი დავხატოთ ესე იგი ეს სქემა. ჩვენ გვაქვს ესე იგი რაღაცა 2R წინაღობა, ამასთან არის ვოლტმეტრი მიერთებული, რომელიც აი აქ ძაბვას გაზომავს. მერე გვაქვს კიდე რაღაცა დამატებითი R წინაღობა, აი აქ არის თქვათ B გადამრთველი. და ხო, ახლა ესე მოbrunებას აზრი არ აქვს, მაგრამ კაი დავხატოთ ისე როგორც იყო. ხო, აქ არის ამპერმეტრი. და აქ არის ძაბვის წყარო. ხო, ახლა ეს არის R. და პირველ შემთხვევაში სისტემის წინაღობა R სრული არის 2R-ის ტოლი. თუ ძაბვა, რადგან არის, ესე იგი, U არის 48 ვოლტი და ამპერმეტრის ჩვენება არის 1I არის 1,2 ამპერი. ხო? მოდით ესე იგი დავთვალოთ. ხო, ერთი წამით ესე იგი ეს რა ძაბვა არის შევხედოთ. ეს ძაბვა არის ვოლტმეტრის ჩვენება. ესე იგი ეს ნიშნავს, რომ არის აი ამ წინაღობაზე მოცემული ძაბვა. ამპერმეტრი ამ შემთხვევაში იგივე დენს უჩვენებს, რაც აი ამ 2R-ში გადის. ესე იგი ეს სანამ ჩამრთული არ არის ჩართული, ესე იგი აქ. აი ესე გადის დენი, ხო? ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს ამის წინაღობა, ესე იგი 2R, ეს არის U შეფარდებული დენზე, ესე იგი ეს არის 48 ვოლტი შეფარდებული 1,2 ამპერზე, ესე იგი ეს არის 40 ომი. ესე იგი 2R ჩვენ მივიღეთ არის 40 ომი, ანუ R ყოფილა 20 ომი. ხო, და გარდა ამისა, ეს ხო, გარდა ამისა, სრული, ესე იგი ეს ამპერმეტრი, ისა ვოლტმეტრი ამ შემთხვევაში ზომავს სრულ ძაბვას. აქ უნდა იგულისხმება, რადგან ესე ხატია, ჩვენ გვაქვს მუდმივი ძაბვის წყარო. აქ ყოველთვის ერთ და იგივე ძაბვა იქნება. ეხლა მეორე სქემა დავხატოთ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩამრთველი აი აქ არის ჩართული. გადავხატოთ, დაგვეზარება, აი თქვათ ეს არის ეს
ორი ერი წინაღობა, რომელიც ვიცით უკვე რომ არის, ესე იგი 40 ომი. ხო, ესე იგი ახლა აქ არის ვოლტმეტრის ჩვენება, ეს არის ვოლტმეტრი. აქ ახლა ნახეთ, ეს არის ეს R წინაღობა. ახლა ეს ჩამრთველი უკვე ისე არის ჩართული, რომ ეს არის ამპერმეტრი, ეს არის ჩვენი ძაბვის წყარო. ახლა უკვე ეს ორი ერი და ერი ერთმანეთთან არის შეერთებული. ნუ ეს უკვე ვიცით რომ არის 20 ომი. აი ეს ორი ერი იყო, ეს ერი იყო. ახლა გამომავალი დენი სისტემაში I პირველი. ეგ იქნება ძველი ძაბვა შეფარდებული სისტემის სრულწინაღობაზე. სისტემის სრული წინაღობა არის 2R პლუს R. ამიტომ ეს იქნება 48 შეფარდებული 60-ზე. ხო, ამიტომ დენი გამოვა 0.8 ამპერი. 0.8 ამპერი. ამიტომ ამპერის მეტრის ჩვენება შემცირდება. ის იყო 1.2 ამპერი, ახლა იქნება 0.8 ამპერი. ახლა რაც შეეხება ძაბვას აქ პირველს. პირველი იქნება I პირველი გამრავლებული 2R-ზე. ანუ 0.8 ამპერი გამრავლებული 40-ზე, ესე იგი ეს იქნება 3.2 არა 32 ვოლტი. 32 ვოლტი. აი ესეთნაირად შეიცვლება ამ ხელსაწყოების ჩვენებები. გვერდი 58. პარალელურად შეერთებული ორი გამტარიდან ერთის წინაღობა 6 ომია, მეორესი კი 12 ომი. იპოვეთ უბნის სრული წინაღობა. ნუ აქ პარალელური შეერთება არის გამტარებისა. აი ესეთნაირად უნდა წარმოვიდგინოთ, R1 ეს არის R2, R1 არის 6 ომი, R2 არის 12 ომი. ომი. ნუ ჩვენ გვაინტერესებს სრული წინაღობა რისი ტოლი არის. პარალელური შეერთების დროს, როგორც ვიცით, იკრიბება წინაღობების შებრუნებული სიდიდე. ამიტომ 1 R სრულზე იქნება 1 R1 პლუს 1 R2-ზე. ეს შეიძლება საერთო მნიშვნელზე მივიყვანოთ R1 R2 R1 პლუს R2. ახლა მოვატრიალოთ R სრული იქნება F R1 R2-ზე R1 პლუს R2. მეორე ამოცანა, მან შევიტანოთ რიცხვები. პარალელურად შეერთებული სამი გამტარიდან თითოეულის წინაღობა 21 ომია, რისი ტოლია უბნის სრული წინაღობა. ესე იგი R1 უდრის R2-ს უდრის R3-ს და უდრის 21 ომს და გვეკითხებიან რისი ტოლი არის R სრული. ნუ აქ დაიწერება ესეთი რაღაცა, 1 R სრულზე არის 1 R1 პლუს 1 R2 პლუს 1 R3, რადგან ყველა ერთნაირი არის, ეს არის 3-ჯერ 1 R1-ზე. ამიტომ R სრული იქნება R1-ის მესამედი. მესამე ამოცანა. პარალელურად შეერთებული 10 ერთნაირი ნათურა მიერთებულია მუდმივი 88 ვოლტი ძაბვის წყაროსთან. იპოვეთ დენის ძალა წრედის განუშტოებელ უბანში თითოეული ნათურის წინაღობა 110 ომია. ესე იგი, სულ არის, ესე იგი 10 ცალი ნათურა. ერთი ნათურის წინაღობა არის 110 ომი. ძაბვა სისტემისა არის 88 ვოლტი და გვეკითხებიან დენის ძალას განუშტოებელ ნაწილში. კარგი, ახლა ისე ვთქვათ, სრული წინაღობა რო ვიპოვოთ 1 R სრულზე იქნება 1 R1-ზე პლუს 1 R2-ზე პლუს 10 ცალია პლუს 1 R10-ზე. ანუ ეს იგივე რაც 10-ჯერ 1 გაყოფილი R1-ზე. ასე რომ R სრული არის R1-ის მეათედი. ხო,
ნუ ესე იგი ეს რიცხობრივად გამოვიდა 11 ომი. ეხლა რადგან სრული წინაღობა 11 ომი არის და მთელი ძაბვა ვიცით, I სრული იქნება U სრული შეფარდებული R სრულზე, ანუ ეს არის 88 ვოლტი შეფარდებული 11 ომზე, გამოვა 8 ამპერი. მეოთხე ამოცანა. მიმდევრობით შეერთებული 12 ერთნაირი რეზისტორი ერთმანეთთან შეერთეს პარალელურად, რამდენჯერ შემცირდება უბნის სრული წინაღობა. ხო, ესე იგი N არის 12. ნუ 12 ერთნაირი წინაღობა იყო მიერთებული მიმდევრობით. ხო, აი ამ პირველ შემთხვევაში R1 იქნება 12-ჯერ R0. ეხლა თუ ამ ნატურებს პარალელურად შევაერთებთ, აი ესეთნაირად დავხატოთ. აქ ნუ 12-ს არ ვხატავ, როგორც ხედავთ. ეხლა R2 იქნება R1 გაყოფილი 12-ზე. როგორ შეიცვლება? ესე იგი R2 გაყოფილი R1-ზე იქნება R1 მე-12 გაყოფილი 12 უბრალოდ R0 12-ზე გაყოფილი 12-ჯერ R0. ეს R0-ები გაიკვეცება და 1 12-ის კვადრატზე. ამიტომ R მეორე იქნება 1/154 R1-ისა. აი ესეთნაირად 154-ჯერ შემცირდება. ხო, ეხლა მეხუთე ამოცანა. პირველ ამპერმეტრის ჩვენება 0,9 ამპერია. იპოვეთ მეორე და მესამე ამპერმეტრის ჩვენება, თუ R1 არის 15 ომი, R2 არის 5 ომი. გადავხატოთ სურათი. ეს არის პირველი ამპერმეტრი, A პირველი, აგერ არის A მეორე, აქ არის წინაღობა R1, აქ არის წინაღობა R2 და აქ არის მესამე ამპერმეტრი A3. ნუ აქ მუდმივი ძაბვის წყაროსთან არის სისტემა შეერთებული. ხო, აქ მოცემულია, რომ R1 არის 15 ომი, R2 არის 5 ომი. ეხლა პირველი ამპერმეტრის ჩვენება, ესე იგი I პირველი არის 0,9 ამპერი. ეხლა პირველი წინაღობის ძაბვა, ხო, და მეორესი ძაბვა ერთნაირი არის, რადგან პარალელურად არიან შეერთებული. ესე იგი U1 უდრის U2-ს. ახლა U1 იქნება I1 გამრავლებული R1-ზე. ამიტომ იგივე არის U2. ესე იგი U2 გამოვიდა I1 R1-ზე. მეორე მხრივ U2 არის I2 R2-ზე. აქედან I2 შეგვიძლია ვიპოვოთ. ეს არის I1 R1-ზე შეფარდებული ესე იგი R2-ზე. ნუ რიცხვები იქნება 0,9-15-ზე შეფარდებული 5-ზე. ეს გაიკვეცება 3 იქნება და ეს არის 2,7. ეხლა აქ გამავალი დენი და აქ გამავალი დენები შეიკრიბება და ესე იგი I3 იქნება I პირველს პლუს I მეორე. ხო, ნუ ამით ჩვენ ვიპოვეთ აი მეორე ამპერმეტრის ჩვენება ეს არის და მესამე ამპერმეტრის ჩვენება იქნება ესე იგი 0,9 პლუს 2 და 0,9 პლუს 2 და 7, ეს არის 3 და 6 ამპერი. მეექვსე ამოცანა. წრედის AB უბანში გამავალი დენის ზალა 2,1 ამპერია. იპოვე დენის ზალა თითოეულ რეზისტორში. აი დავხატოთ სურათი. ესე იგი ეს არის R,
ესეც არის ერი, აქეთ კი არის 3 ერი. ეს არის ეს ბ-წერტილი, აქ არის ძაბვა მოდებული. ხო, ამას დავარქვათ ერი, ამას 3 ერი. ხო, ეხლა აქ ესე იგი I სრული არის 2.1 ამპერი, იმიტომ რომ AB უბანზე გამოვალი დენი. ესე იგი ეს როგორც ერთიანი წინაღობა რო წარმოვიდგინო. ეხლა ამ მთელი სისტემის წინაღობა იქნება ესენი პარალელურად არიან მიერთებული. ამიტომ ერთ შეფროდებული R სრულზე 1 ერი პლუს 1 ერი პლუს 1 3 ერი. ნუ ესე იგი ეს არის 2 გაყოფილი R-ზე პლუს 1 გაყოფილი 3 R-ზე. მივიყვანოთ საერთო მნიშვნელზე 3 ერი არის, აქ არის 2 გამრავლებული 3-ზე, ესე იგი 6 პლუს 1. ხო, ესე იგი ეს არის 7 შეფარდებული 3 R-ზე. ხო, ეხლა მთელი ესე იგი R სრული იქნება 3 მეშვიდედი ერის. ნუ, კაი, მოდი გადავამოწმოთ ხორშემეშალა, ესე იგი 3 ერი არის, აქ ორიანი იყო. კი ბატონო, ესე იგი 6 პლუს 7 3 R-ზე. 3 მეშვიდედი R-ზე. ხო, ეხლა მთელი ძაბვა U იქნება ესე იგი ეს დენი I სრული გამრავლებული აი ამ 3 მეშვიდედი R-ზე. ეხლა ესეთი არის ძაბვა A და B წერტილებს შორის. ამიტომ U პირველი უდრის U სრულს, იგივეს უდრის U მეორე და იგივეს უდრის U მესამე. ამიტომ თითოეულში გამოვალი დენს აიქიდან ვიპოვით. ესე იგი I სრული 3 მეშვიდედი ერი იყო I პირველი R-ზე. აქ ერები გაიკვეცება და I პირველი გამოვა 3 მეშვიდედი I სრული. ნუ I სრული 21 ამპერია და აქ ამას შევიტანთ აქა. ეხლა I მეორეც იგივე არის. 3 მეშვიდედი I სრული. ხოლო რაც შეეხება მესამეს, ესე იგი I3 R ესე იგი 3 R-ზე I3 3R, მოდი ესე I3 3 R-ზე ეგ უდრის I სრული 3 მეშვიდედი R-ის. ნუ ეს 3 ერი გაიკვეცება და I3 გამოვა I სრული მეშვიდედი. აი ესეთი პასუხები გვექნება. ხო, ახლა მეშვიდე ამოცანა. 36 ძაბვის დენის წყაროსთან მიმდევრობით შეერთებული ორი ნათურის მიერთებისას წრეში 3.16 ამპერი დენი გადის. პარალელურად შეერთებული იმავე ნათურების მიერთებისას კი 15 ამპერი იპოვეთ თითოეული ნათურის წინაღობა. ესე იგი ორი ნათურა არის. ნუ ნათურები ალბათ ერთნაირებია. ესე იგი აი თქვათ ორი ნათურა არის, ერთი და მეორე. ეს ორი ნათურა მიმდევრობით შეუერთეთ 36 ვოლტი ძაბვის წყაროს. და მაშინ გაიარა 3.16 ამპერ დენმა. ესე იგი I პირველი არის 3.16 ამპერი, ხოლო U არის ესე იგი 36 ვოლტი. ეს პირველი მონაცემები არის. ხოლო პარალელურად თუ შევაერთებთ ამ ნათურებს,
პარალელურად თუ შევაერთებთ, მაშინ გამომავალი დენი იქნება ეს საბუა იგივე არის, რაც იყო 15 ამპერი. ეს იგი I2 არის 15 ამპერი. აქედან უნდა ვიპოვოთ თითოეული ნატურის წინაღობა. არ არის ნათქვამი, რომ ერთნაირი ნატურები არის. ეს არის R1, ეს არის R2, ეს არის R1, ეს არის R2. ხო, ეხლა მოდით ჩავწეროთ, ეს იგი პირველი შემთხვევაში წინაღობა R' არის R1 + R2. დავწეროთ აი ამ პირველისთვის ომის კანონი. ეს I პირველი, ეს არის U შეფარდებული R1 + R2. ეხლა მეორე შემთხვევაში, როდესაც ესენი არიან მიერთებული პარალელურად, მაშინ ჩვენ დავწერთ ეგეთ რაღაცას, რომ R2' ეს არის R1 გამრავლებული R2-ზე, R1 + R2. თანაც ეს R2'-ისთვის გვექნება ომის კანონიდან გამომდინარე U შეფარდებული I2-ზე. ესე იგი, ეხლა აქედან ჩვენ უნდა R1 და R2 ვიპოვოთ. აი, მოდით ესე გავაკეთოთ, რომ აი პირველი განტოლებიდან R1 + R2 ეს არის U გაყოფილი I1-ზე. მოდით რიცხვები შევიტანოთ, ესე იგი 36 ვოლტი 3.6 ამპერზე. ესე იგი, ეს არის 10 ომის ტოლი. ხოლო აი აქედან მეორე იმიდან მივიღებთ, რომ R1 R2-ზე R1 + R2 ეს არის 36 15-ზე. ეს 36 15-ზე რო გავყო, ეს არის 2.4. ხო, ეხლა გვაქვს მასშტაბად ჩვენ ორი განტოლება. პირველი განტოლება გადავწეროთ კიდევ ერთხელ R1 + R2 უდრის 10-ს და გვაქვს ეგეთი, რომ R1 გამრავლებული R2-ზე, ხოლო R1 + R2 ეს არის 2.4. ხო, ჩვენ შეგვიძლია ესეთნაირად გავაკეთოთ, რომ აი ეს მნიშვნელი ხო 10-ის ტოლი არის, არა? წინა განტოლებიდან გამომდინარე. ამიტომ მეორე განტოლებას გადავწერ ესეთნაირად. R1 R2-ზე არის 10-ჯერ 2.4, ანუ გამოვიდა 24. ისე რომ საბოლოოდ მაქვს ეგეთი განტოლება R1 + R2 არის 10, ხოლო R1 გამრავლებული R2-ზე არის 24. ნუ ეს ორივე სიდიდე უცნობი არის. ნუ მოდით აბა აქედან თქვათ R2 განვსაზღვროთ. ეს არის 10 - R1, შევიტანოთ ამ განტოლებაში. R1 10 - R1 უდრის 24-ს. გავხსნათ ახლა აქ ჭრილები 10 R1 - R1-ის კვადრატი არის 24-ის ტოლი. გადავიყვანოთ ყველაფერი ერთ ხარეზე. R1-ის კვადრატი - 10 R1 + 24 უდრის 0-ს. აი მივიღეთ კვადრატული განტოლება. ეხლა აქედან ფესვები, პირველი და მეორე ფესვი არის 10 ± კვადრატული ფესვი 100 გამოკლებული 4-ჯერ 24 4-ჯერ. ესე იგი, ეს არის 96 გაყოფილი 2-ზე. ხო, ეს 24 4-ზე რო გავამრავლე, 96 მივიღე. ესე იგი, R პირველი მეორე იქნება 10 ± ფესვი 4-დან შეფარდებული 2-ზე. ანუ ეს არის 10 ± 2 გაყოფილი 2-ზე. აქედან R პირველი გამოვა 6, R მეორე გამოვა 4. აი ეგეთი პასუხები გვექნება აი ამ წინაღობებისთვის. ხო, ეხლა მერვე ამოცანა.
როგორ შეიცვლება ვოლტმეტრისა და ამპერმეტრის ჩვენება ჩამრთველის ჩართვის შემდეგ, სურათი 94. ძაბვა უბნის მომჭერებზე მუდმივია. დავხატოთ ესე იგი სურათი. აქ არის თქვა ამპერმეტრი ჩართული. აქ არის რაღაცა წინაღობა, რომელიც 4 ერის ტოლი არის. აქ არის სისტემაში ვოლტმეტრი ჩართული. და აი ეს წინაღობა ზოგჯერ ჩართულია, ზოგჯერ არა. აი ეს დამატებით ერი წინაღობა. ამიტომ მოდი აქ დავხატოთ ჯერ რომ არ არის ჩართული. ამიტომ აი აქ არის ძაბვის წყაროს მომჭერები. ხო, ესე იგი, როგორ შეიცვლებაო, ესე იგი, აქ იგულისხმება რომ U ერთ და იგივე არის. სისტემის სრული წინაღობა პირველ შემთხვევაში R პირველი არის 4 ერი. ამიტომ D-ნი, რომელიც გაივლის, იქნება U გაყოფილი 4 R-ზე. ეს საწყისი ჩვენება ეგეთი არის. ძაბვა ყოველთვის R და იგივეს გვიჩვენებს ძაბვას. ეხლა, როდესაც აი ამას ჩავრთავთ, ეს იყო პირველი შემთხვევა. ეხლა მეორე შემთხვევა, როდესაც ეს ჩართული არის, მაშინ სისტემის წინაღობა იქნება ეს ამასთან პარალელურად იქნება მიერთებული, ამიტომ 1 R2-ზე იქნება 1 4 ერი პლუს 1 R-ზე, საერთო მნიშვნელი არის 4 ერი, აქ 1 პლუს 4. ანუ 5 მეოთხედი ერი, ასე რომ R მეორე არის 4 მეხუთედი ერი. ამიტომ D-ნი იქნება U გაყოფილი 4 მეხუთედი R-ზე, ესენი გაიკვეცება ეს U-ები, არა, ეს U არის ბოდიში და ეს 4-იანი არის. ეს იყო U, ეს არის 4 მეხუთედი, ესე იგი 5 მეოთხედი U გაყოფილი R-ზე. ხო, ესე იგი, ეს იყო D-ნი I2. როგორც ხედავთ ჩვენ I მეორე მეტი არის I პირველზე. რადგან I მეორე მეტი არის I პირველზე, ამპერმეტრის ჩვენება გაიზრდება, ვოლტმეტრისა არ შეიცვლება, რადგან ეს მუდმივი ძაბვის წყაროსთან არის მიერთებული. მეცხრე ამოცანა. იპოვეთ 94 სურათზე გამოსახული წრედის უბნის სრული წინაღობა. თუ წინაღობები არის 4 ომის ტოლი. დავხატოთ ესე იგი სურათი. აქ ამპერმეტრი ჩართეს. გახსოვს რომ ამპერმეტრს წინაღობა პრაქტიკულად არ აქვს. აი ამ სისტემის სრულ წინაღობას ხვდობენ. ესენი ყველა ერების ტოლია. ერი და ერი. ზედა ნაწილის წინაღობა, რადგან ესენი მიმდევრობით არიან მიერთებული, მოდი ის აღვნიშნოთ R'-ით, იქნება R პლუს ერი, ანუ ეს არის 2 ერი. იგივე ქვედა არის. მოდი ქვედა აღვნიშნოთ R2'-ით. R2' არის ასევე 2 ერი. აი ამ შუა ნაწილისა, რა თქმა უნდა, ეს R3' იყოს თუ გნებავთ, არის ერი. ეხლა ეს ამასთან და ამასთან პარალელურად არის მიერთებული. ამიტომ ერთი შეფარდებული R სრულზე არის 1 R' პლუს 1 R2' პლუს 1 R3'. ეს გამოვა 1 2 R-ზე პლუს 1 R-ზე პლუს 1 2 R-ზე. ანუ ეს არის 2 გაყოფილი 2 R-ზე პლუს 1 R-ზე. ესენი გაიკვეცება და გვექნება 1 R-ზე პლუს 1 R-ზე გამოვა 2 R-ზე.
ასე რომ R სრული გამოვა R ნახევარი. აი ესეთი პასუხი გვექნება. მე მეორე ნაწილი არ გამომითვლია აქეთ. მეორე ნაწილი არ გამომითვლია, რატოღაც ესე იგი კარგით, ეს ჩავთვალოთ, რომ იყოს დამატებითი ამოცანა და ეხლა დავუბრუნდეთ იმ ამოცანას, რაც მოცემული გვაქვს. აქ ამპერმეტრია ჩართული. უпростоროდ ეს დამხმარე ამოცანასავით გვექნება, ესე იგი რა. ეს არ დამთავრებულა სქემა. პირველ შემთხვევაში ეს ვოლტმეტრი და ისინი არაფერ შუაში არ არის, მაგრამ კაი იყოს ეს ვოლტმეტრია. მოკლედ ეს ესეც ერი. მოდი შევხედოთ ამას ესეთნაირად. აქ ორი უბანი გვაქვს. პირველი უბანი და მეორე უბანი. მოდი ჯერ პირველი უბნის წინაღობა დავთვალოთ, რომელიც ჩვენ წაღან გავაკეთეთ. გავიმეორებთ. ეს ამ ნაწილში ეს ამასთან მიმდევრობით არის შეერთებული. ამიტომ R შტრიხი ეგ იქნება R plus R, ანუ ეს არის 2R. აქ პირდაპირ R არის. ეს R2 შტრიხი არის R. ქვედა უბანი R3 შტრიხი იგივე არის, რაც ზედა უბანი. ასე რომ ეს 2R არის. ასე რომ R1 გაყოფილი R პირველი, ეს იყოს პირველი უბანი. ამის წინაღობა იქნება 1 შეფარდებული 2R-ზე plus 1R-ზე plus 1 2R-ზე. ესენი ერთნაირებია, ამიტომ 2 ჯერ 1 2R-ზე plus 1 R-ზე. აქ ორები გაიკვეცება, ამიტომ ექნება 1 R-ზე plus 1 R-ზე, ეს იგივე რაც 2 ჯერ 1 R-ზე. ასე რომ R პირველი გამოვა R ნახევარი. ეს არის აი ამ პირველი უბნის წინაღობა. ეხლა ამის წინაღობა. აქ პარალელურად არის შეერთებული R მეორე იქნება, 1 გაყოფილი R მეორეზე 1 R plus 1 R, ანუ 2 გაყოფილი R-ზე, ამიტომ R მეორე გამოვა R ნახევარი. ეხლა ეს ამასთან მიმდევრობით არის მიერთებული, ამიტომ R სრული გამოვა R ნახევარს plus R ნახევარი უდრის R-ს. აი ეს არის ამის წინაღობა. ეხლა მეათე ამოცანა. იგივე სქემა არის. უბრალოდ აქ გვეუბნებიან, რომ ვოლტმეტრის ჩვენება ვოლტმეტრის არისო 12 ვოლტიო და მოდით ვიპოვეთო ამპერმეტრის ჩვენებაო. ეხლა ნახოთ, აი ეს ვოლტმეტრი გვიჩვენებს ძაბვას ამის ბოლოებზე, ხო? ახლა ამ უბნის წინაღობა ჩვენ ვიცით, ესე იგი R2 თქონდა აღნიშნული, ეგ არის R ნახევარი. ამიტომ დენი, ამაში გამოვალი დენი. ეგ იქნება ძაბვა U გაყოფილი R2-ზე. ანუ ეს არის 12 ვოლტი გაყოფილი R ნახევარზე. ეს ნახევარი ზევითავა, გამო 24 გაყოფილი R-ზე. ხო, აქ R არის მოცემული, რომ 4 ომი არის. R პატარა არის 4 ომი. მაგრამ ეს წინა ამოცანაში იყო. აქ შეიძლება არ იყოს ესე. არა, კი 4 ომია. R არის 4 ომი. ეს მოცემულია. აქედან დენი, რომელიც აი ამ ნაწილში გაივლის, ესე იგი აი ამ ნაწილში გაივლის, ესე იგი ეს არის სრული დენი, ეგ იქნება 24 გაყოფილი 4-ზე გამოვა 6 ამპერი. ესე იგი ეს არის სრული დენი, რომელიც ესე იგი ამ სისტემაში გადის.
ეხლა ამ ნაწილში იგივე დენი გაივლის. ამ ნაწილის წინაღობა ჩვენ ვიცით რომ არის R9. ამიტომ U პირველი ეგ იქნება I გამრავლებული R9-ზე. I იყო 6 გამრავლებული 2-ზე, ესე იგი 12 ვოლტი გამოვა. ესე იგი ამისი 12 ვოლტი გამოვა. ეხლა პირველ შტოში გამოვალი დენი, აი ამ ნაწილში. ეგ იქნება ამის ზაბვა იგივე U1 არის, გაყოფილი 2R-ზე. U იყო 12, გაყოფილი 2R არის 8. ეს არის 1.5 ამპერი. აი ესეთი ამოცანა გავაკეთეთ.